აი ამდენი ტელნიკა ლუკას, ვისაც დიდი ჩარხი გაქვს და გჭირდებათ. ტრიალებს ყველაფერი. თავისი ის აქ ნონიუსის ისა გასაწმენდია კაროჩე რა. უნდა დაიშალოს, გაიწმინდოს და აიწყოს. პატრონა აკლია, 160-იანი პატრონა მიდის. არანაირი გაყიდვა, არანაირი ისა. გავცვლი მხოლოდ აი ამ ჩარხზე რო წავიდეს პატარა ლამაზი დისკი და იყოს კაი მდგომარეობაში, ჩარხის დისკი, პატარა NGF-ის დისკი, თუ არა თემოდანაც გამოვიწერ 200 ლარი თუ რაღაცა ღირს. მაგრამ ძველებური თუ აქვს ვინმეს და კაი მდგომარეობაში თუ არის. და აი ამის ზაპრავკაში. ისიც კაი მდგომარეობაში უნდა იყოს. აი მაგორ რაღაცაში გავცვლი იმ ჩარხს. ეს ბევრად ძვირი ღირს მაგ ყველაფერს. და ვისაც ჭირდება იმან მომწეროს და ტყუილა ახლა ამის გაყიდვა და კაპიკებში რომ მერე ვიღაცას ედოს პიანინოზე, ეგრე არ მინდა. წარმატებები ყველას.